პოლონეთის პრეზიდენტის ლაინერის ავიაკატასტროფის გადაღებისას პოლონელი ჟურნალისტი რუსი სამართალდამცველების მიერ მოკლას პოლონეთის ელჩის მისვლამ გადაარჩინა. ამის შესახებ ვებგვერდ YouTube-ზე გავრცელებული ვიდეო მასალის ავტორმა სლავომირ ვიშნევსკიმ გამოცემა ჟეჩპოსპოლიტასთან ინტერვიუში განაცხადა. Ინტერვიუს საინფორმაციო ვებგვერდმა პოსკავებმაც გაავრცელა. პოლონური ტელეკომპანიის კორესპონდენტი სლავომირ ვიშნევსკის თქმით, ის აეროდრომზე ლეხკაჩინსკის ჩასვლას ელოდებოდა და ავიაკატასტროფის ადგილას რუსეთის ფედერალური უშიშროების სამსახურის თანამშრომლობის გამოჩენამდე მივიდა. Корреспондентმა ტრაგედიის ადგილას ვიდეო მასალა გადაიღო. მისი თქმით, ძალოვანი სტრუქტურების მოსვლის შემდეგ სიტუაცია ძალიან დაიძაბა. რუსეთის თავდაცვის ფედერალური ბიუროს თანამშრომლებმა მისვლისთანავე ყველა ჟურნალისტს გადაღებული მასალის ჩაბარება აიძულეს. მათ გადაღებული მასალის ჩაბარება მომთხოვეს და ჩემი ტყეში შეთრევა სცადეს, ხოლო როდესაც პოლონეთის დიპლომატები დაინახეს, მიწაზე დამაგდეს, აცხადებს კორესპონდენტი. პოლონელი ჟურნალისტის თქმით, ელჩის გამოჩენის შემდეგ რუსმა სამართალდამცველებმა მისი დაკითხვა დაიწყეს. აინტერესებდათ, თუ ვინ იყო და ხომ არ ჰქონდა კიდევ სხვა გადაღებული მასალა. მე მხოლოდ ერთი ჩანაწერის გადარჩენა მოვახერხე, აცხადებს ვიშნევსკი. ვიშნევსკის მიერ გადაღებული ვიდეო YouTube-ზე ამგვარი სახით გავრცელდა. Нихуя себе!